მოგესალმებით. მე ვარ მერი გვასალია ავტომობილელი. რატომ Bani TV? ანუ ეს არის ჩემთვის ერთგვარი გამოწვევა, აქ არის სრული თავისუფლება, იმიტომ რომ ეს არის თავისუფალი სივრცე. ძალიან ბევრ სასარგებლო რჩევებზე ვისაუბრებთ, როგორც დამწყები მძღოლებისთვის, ასევე აქტიური მძღოლებისთვის და ვფიქრობ, რომ ბევრ საინტერესო სიახლეს გაიგებთ, რაც დარწმუნებული ვარ, ბევრს არ ხსმენიათ. ამიტომ გვიყურეთ.